ეხმა გამიგზარა და ჩიკაგო დაიხვანა სადღაც ისტორიაში ამოგზაურა რა ისტორიაში პირდაპირ წავედი სამეგრელოში ღომი ჩავდგი ყველა ჩავადგი ღომი ჩადგმული მაქ აი ამოთხდი ხდება ხა ამაში ჩავხარშავ და დასრულდება ყველაფერი ო ნანანა ორა კარგი ყურებელო რომ არ დაგაგდო ეს ძალი ხალხო ეს ყველად არ არის ჩვენთან ესეთ ერში სხვათაშორის არ უნდა გითხრა შენამ შენ ამით გვა ცნობდი მე გამაცნე სამპავი რომ ეს დიდი ყველი რომელიც არის 9 თვის შებოლი ანუ 9 თვის გამალობაში იბოლებოდა ხო პროცესი გადიოდა ეს 2 თვის არის შენ შეგვიძლია დავაგეონ ეს დაწნული ყველი ხო ლაშა აქ არსის ლაშა წავიდა უკვე ჩვენ დავაგეფოვნებთ ამ ყველს ხო მანამდე ამ ყველის ამბავს უნდა მოუწოდოთ ჩვენს ბოლო რატომ არის ყველი ახლა ასე მართლა კი არ უყარვარ ვინმეს რომ უბრალოდ ყველი გემომაწოდეს დილას ეს იმ ხელა გზა გამოვლილი ყველია ძვირფასი სიყვარულით ორის ეს ხელით არის ჩამოყვანილი აქ. ეს ეს რუბრიკის თემა ამჯერად ყველიერის კვირა და სამეგრელოში სულგუნის შებოლვის ტრადიცია იქნება. დღესდღეობით სამეგრელოში ტრადიციულ სულგუნს სულ რამდენიმე ადამიანი ბოლავს და ეს საკმაოდ რთული და შრომატევადი პროცესია. ამ კვირაში მეგრულ ოჯახებში იხსნება და იჭრება ყველიერის ყველიც, რომელსაც გვიან გაზაფხულზე და ადრე შემოდგომაზე ინახავენ. ასევე ასრულებენ გორჯგინ ყვარიას. ეს არის რიტუალი თუ რას ნიშნავს გორჯგინ ყვარიას რიტუალს, ამას უკვე ახლა ონისესგან გავიგებთ. დედა. დედა. ეთიო პარეჩალაიანანინა. იჯის ფამითოლი მირატა. მოგესალმებით. დღეს სამეგრელოში სენაკსა და ჩხოროწყუს მუნიციპალიტეტში უნდა ვესტუმროთ ორ ქალბატონს, რომლებიც ტრადიციული მეთოდით ბოლავენ ნამდვილ მეგრულ სულუგუნს. რა უნდა გავითვალისწინოთ სულუგუნის შებოლისას, რა ტრადიციული მეთოდები უნდა გამოვიყენოთ, ამას ჩვენი მასპინძლები უკეთ გვეტყვია. მიხარია ჩვენს ოჯახში სტუმრობა ჩვენს სოფელში ჩამოვედის. ხაბოდო ბატონო, ჩვენი ჩამოსვლის მიზეზი არის ერთ-ერთი ტრადიციული საქმიანობა, ეს არის ყველის შებოლვა, რომელსაც სამწუხაროდ დღეს ბევრი ადამიანი ტრადიციულად არ აკეთებს და თქვენ ხართ ერთ-ერთი ქალბატონი, ხო, როგორც ვიცი? დიახ, მე ვარ ერთ-ერთი ფერმერი ქალბატონი, რომელიც ოჯახში ტრადიციული წესის ამებ ბოლავ ყველს, ამობზანდი და განახეთ, აი მარტივად როგორ ხდება ყველის შებოლვა. ძალიან კარგი. ვეზიაროთ აი ამ ტრადიციულ საქმიანობას. მობრძანდით. ეს არის მეგრული ფაც. დიახ, დიახ. ნამდვილ მეგრულ. აი, ჯირკოებია, თხმელა ჯირკოებია. ან შეშამ მნიშვნელოვანია. ჩვენთან თხმელა და უკეთესია თხმელაზე შეიბოლოს. თავადაც აქ ხედავ შებოლის და შესაბოლსულუგუნს. ეს არის შებოლილის სულუგუნი, სამი კვირით შეუბოლეს სულუგუნი და ესენი არიან შესაბოლის სულუგუნები. ან სამი კვირის მანძილზე ყოველდღურად ყამში არის ეს სულუგუნი. ნელა, რა შეიძლება ნელა, აგერ ფაცხაში ჯირკოებით ნელა ასე ხმება ყველი და ნელა იბოლება. ხომში ძალიან ისეთი ცხიმიანია და რაღა უცბად შენაბოლი არ გამოდის ისეთი. ეს ამჟავდება, ეს ჩემი ყველი, გავაკეთებ სულუგუნს, მერე ვინახავ ამას მარილ წყალში. კარგად რო გამაგრდება, გავამშრალებ, აი გამშრალებული სულუგუნები, ვამშრალებ ამ სულუგუნს და ვდებ ამ ჩემს ბადეში. ბაზრობაზე რო იყიდება ეს ფართოდ გავრცელებული შებოლილი სულუგუნები, მარტივად არის გამოცნობა იმისა, რომ ყამზია შებოლილი თუ რამე შეიძლება. ისინი უფრო ლამაზი შეფერილობის არიან. ლამაზად შეიძლება ეს არ გამოჩნდეს, მაგრამ გემო ამას უკეთესი აქვს ვიდრე იმას. სეზონი ყველის შებოლვის როდის არის? შებოლილი ყველის მოთხოვნა ყოველთვის არის, მაგრამ უფრო მეტად აი ზამთრის პერიოდში. ჩვენს ოჯახში ტრადიციულად მესაქონლეობა იყო პირველი შემოსავლის წყარო. ჩვენს რაიონში არის ძირითადად მომთაბარე პირუტყვი, რომელიც ზამთარში იმყოფება კოლხეთის დაბლობზე. საბხულობით მივდივართ მთაში შილო. დიახ, იქ იწვლება, აქაც იქ იწვლება, იქ უფრო მთაში უფრო დიდძალა. მაისი, კი რა თქმა უნდა, მაისი ნიში წელადობაც მაღალია შილო.
მაგრამ რა არის ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ცირკოზე თავამოდებული ოცდაოთხი საათი რეზინის ბოტებში მოკლებული ხარ სინათლე წყალს გართობას ხეში მხოლოდ გესმის მკაცებელი ცხოველის მღვილი აი ეს ხალხი დასაფასებელია აგრალურ ბაზარზე რო შედიხარ ასეთი სიურხე რო არის პროდუქტების ამას არაფერი შეედრება მინაკეთეთ ამას ეს ხა ესე იცნება ნამდვილი სულგუნი სამეგრელოში. ასე ვთქვათ, ნაცნავის გარდა შეგიძლიათ აი გადახავშის პერიოდში ყოველ სხვადასხვა ფორმა მიცეთ. კი, აუცილებლად. ჩიქის ფორმა, დოქის ფორმა. ყველაფერი, რაც გინდა, რაც მოგივა, ფანტაზიად რაც მოგივა თავი, შეგიძლია ყველაფერი რომ მიიღო. ანუ ეს ჩვენს ფანტაზიაზე დამოკიდებულია გამოდი. აი ეს ეს ჩვენ გაცნული სულგუნი, რომელიც ნახელავია თქვენი და ჩუქნით. ჩუქნით და დააგემოვნეთ. დიდი მადლობა მასპინძლობისთვის, აი ამ ტრადიციას რომ აზიარებ დღეს. და რაღაცა სასიამოვნო პროცესი იყო. გაიხარეთ, ჩილო, გაიხარეთ. ჩვენი მოსვაკიდე სასიამოვნო იყო დღეს კვირეული პირველი დღეს. ღმერთმა ბარაქა, მშვიდობა და ყველაფერი კაც მოგცემოს. გაიხარეთ. უღმერთს მადლობა კიდევ ერთხელ მასპინძლობისთვის.